გამარჯობა. ყველას მოგესალმებით. დიდი ხანია ლაივში არ ყოფილვარ. და კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალი წლის დასაწყისს პირადად. ეს ლაივი ეძღვნება გეოპოლიტიკურ ვითარებას საქართველოს გარშემო. Და ჩვენ როგორ უნდა ვიმოქმედოთ ამ ვითარების პირობებში. Სამწუხაროდ დიდად აქტიურ ფიქრს, აზროვნებას, სჯელობას საჯარო სივრცეში საკმაოდ რთულ ამოცანებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს, ახლა ჩვენ ვერ ვხედავთ და ამასთან დაკავშირებით მინდოდა დისკუსიის გაღვივება. Რამდენიმე წამი დაველოდოთ ჩვენს გამომწერებს. Ყველა სალამი ხალხო. მადლობა რომ გვისმენთ, გვიყურებთ, გვაზიარებთ და ჩვენ იდეებს ასეთი მეთოდებით ამ საშუალებით აცოცხლებთ. ჩვენ საკედან არ მოგაკლებთ დისკუსიას, სიახლეებს, ჩვენი შესაძლებლობების და ჩვენი ადამიანური რესურსების ფარგლებში. შუადღე მშვიდობისა ყველას. ცოტა ხანიც დაველოდოთ, როგორც ვაკეთებთ ხოლმე ტრადიციულად და განმაგრძოთ. Რა ხდება? Ალბათ ადევნებთ თვალყურს, რომ დასავლური მედია საშუალებების ეთერი ეძღვნება ძირითადად ორ საკითხს. კოვიდის მართვა, ამაზე ცალკე ვისაუბრებთ და მეორე თემა უსერიოზულესი, ეს არის დაძაბულობა უკრაინაში. უკრაინის სიტუაცია ძალიან ბევრს აშფოთებს და დარწმუნებული ვარ, ჩვენთვისაც ძალიან რთული სანახავია იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ახლო კავშირები გვაქვს ადამიანური, მოქალაქეობრივი და სახელმწიფოებრივი ამ ქვეყანასთან. Სამწუხაროდ ვითარება მიუხედავად მოლაპარაკებებისა მიდის ესკალაციისკენ, დაწყებულია გერდა გაგრძელდება უკრაინის შეიარაღება დასავლეთის მხრიდან. Მაშინ როდესაც ასევე გრძელდება რუსეთის მხრიდან შეიარაღების გაძლიერება უკრაინის ფრონტთან. ეს ძალიან სამწუხარო სიტუაცია, მაგრამ ამავე დროს ერთ კონტექსტში უნდა განვიხილოთ და ეს კონტექსტი არის ახლახანს მომხდარი ცვლილებები ყაზახეთში. ცალკე მინდა იქნება ამაზე მოახერხოთ დისკუსია ჩვენ არხზე. Მე ყაზახეთში ვმუშაობდი რამდენიმე წელი, ძალიან ბევრი მეგობარი მყავს იქ. Და ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია პირადადაც, თუმცა გეოპოლიტიკურადაც ძალიან სერიოზული ცვლილება მოხდა იქ, ისევ და ისევ რუსეთის და რუსეთის ხელმძღვანელობით სხვადასხვა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების თანამონაწილეობით. Როგორც ჩანს, რუსეთმა აქაც ყაზახეთის ოპერაციით მოიძლიერა საკუთარი პოზიციები და მოიძლიერა პოზიციები ასევე ჩინეთთან მიმართებაში. Ამ ორივე ვითარებას ცოტა ხნის წინ რა მოხდა სომხეთში და მთიან ყარაბაღში, ახლა ყაზახეთში, ახლა უკრაინაში რაც ხდება, ძალიან სერიოზული გაანალიზება ჭირდება. კონკრეტულად იქიდან გამომდინარე, როგორც ძალიან ბევრი ექსპერტი წერს, რუსეთი არის მისი ახლო სამეზობლოს გაძლიერება, ახლო სამეზობლოში გავლენის გაძლიერების პროცესში. ის სამეზობლო, სადაც მან ცოტა ხნის წინ დაკარგა გავლენა მეტნაკლებად, ის ცდილობს რომ დაიბრუნოს აქ გავლენა დასავლეთთან მიმართებაში თუ აღმოსავლეთთან, ჩინეთთან მიმართებაში. სად ვართ აქ ჩვენ? ფაქტია რომ არც თუ ისე უსაფრთხო და სახარბიელო ვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ ვართ უდაოდ რიგში იმ ქვეყნებისა, სადაც რუსეთი ეცდება რომ საკუთარი გავლენა გააძლიეროს. იქნება ეს ჰიბრიდული ომის მეშვეობით თუ ჰიბრიდული საშუალებების მეშვეობით, რასაც ქვია საინფორმაციო პროპაგანდა, რბილი ძალა თუ აქტიური ოპერაციებით. ამას ჭირდება სერიოზული მომზადება და პირველ რიგში ანალიტიკური მზადება. პირველ რიგში ჩვენი ანალიტიკური შესაძლებლობების გაძლიერება, სჯელობა, დისკუსია და სხვადასხვა სცენარების წინასწარ გათვლა, რა
ხდება გეოპოლიტიკურად ჩვენ რეგიონში და რას შეიძლება აქედან ჩვენ ველოდეთ. ყველაფერი ეს ხდება ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში ახლა. ანალიტიკური ცენტრები და ხელისუფლებები აწყობენ ათასგვარ მზეობებს და სცენარების იმიტირებას. ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან გვაქვს მორიგი, სასაფლაო, ეს არის ასევე ძახი ხოლმე მკვდარ სახელმწიფო დაწესებულებებს, რომლებიც უბრალოდ ვიღაცის ხელფასის და ეგოს დაკმაყოფილების წყაროა, ეს არის უსაფრთხოების საბჭო. წესით ეს მექანიზმი არც მომწონდა. უსაფრთხოების საბჭო არის ის ორგანო, რომელიც უნდა ახდენდეს, რომელსაც უნდა მიყავდეს აზროვნება, მსჯელობა, სცენარების გათვლა ამ მიმართულებით. ჩვენი უსაფრთხოების საბჭო არის აბსოლუტურად უმაქნისი სასაფლაოა. ექვს თვეში ერთხელ იკრიბება, რაღაცა სიმბოლურ თემებს განიხილავს და აზროვნება ამ მიმართულებით, აქტიური თანამედროვე მიმდინარე აზროვნება ამ საფრთხესთან დაკავშირებით ჩვენ ქვეყანაში არ არის. ის არსად არ ჩანს. ჩვენი ხელისუფლება თან მიზანმიმართულად გაურბის ამ თემაზე მსჯელობას და მე არ გულისხმობ მარტო განცხადებები რომ აკეთოს, არა, ფორუმები უნდა იმართებოდეს ხელისუფლების ხელშეწყობით. როდესაც ძალიან კარგად ასაუბრებენ საკუთარ ტროლებს და ეგრეთ წოდებულ ნასეთგებს იმისთვის რომ შეურაცხყოფა მიეყენონ სხვადასხვა კრიტიკოსებს, მათ შეუძლიათ რომ გამოიყენონ რესურსები და მსგავსი მსჯელობა სხვადასხვა ტიპის სცენარების გათვლით გამართონ. თუმცა ამ მსჯელობაში მაშინ უნდა ასევე მოყვნენ რასაკეთებენ ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან მიმართებაში. რა ტიპის მხარდაჭერის იმედი აქვთ? რას ფიქრობენ, როგორ მოიმოქმედებს რუსეთი? ამაზე ისინი დუმან. ტაქტიკურ საჯარო დისკუსიასაც ვერ ხედავთ, ხო? მედიაში ეს მე რაღაცა თემაა, ეს მედიის პასუხისგებლობაც არის, მეგობრებო, ამას ვერ აურით. მაინც და ეს თემა, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის ეგზისტენციალური, ანუ გადარჩენის საკითხი და რომელზეც მუდმივად უნდა მიდიოდეს ჩვენთან მსჯელობა და აზროვნება, არის მესამე ან მეოთხე თემა. ამიტომ აქ ბევრი რაღაცის გაკეთება გმართებს, მეგობრებო, რაღაცას ჩვენს შემოგთავაზებთ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ თვითონ შევქმნათ ასეთი ასპარეზი, სადაც პირველ რიგში სწორედ ამ თემაზე ველაპარაკებთ. ეგრეთ წოდებული 3+3 რეგიონალური ფორმატი, რომელსაც გვთავაზობს რუსეთი და არა პირდაპირ გვთავაზობს კიდევ და წნეხსაც ახდენს, რომ ჩვენ მან გავწევრიანდეთ დაახლოებით დსთ-ს რეინკარნაცია. აი ამაზე სერიოზული მსჯელობა გვჭირდება. რა არის ეს და აი იმ კონტექსტში, რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ, ხო? სომხეთი, ყაზახეთი, ახლა უკრაინა. რას გვიქადის ეს ყველაფერი? ჩვენ გავაკეთებთ ამ ასპარეს, მე დავარქ ჩვენ დავარქვით ამას საფიხნო იმ ტრადიციის ფარგლებში, რასაც ერქვა საფიხნო საქართველოსთან, ეს საჯარო მსჯელობის ადგილი, თანამედროვე ონლაინ საფიხნო იქნება იქითა კვირას. ყველას, ვინცაც აინტერესებს ეს თემა, ან ვისაც რამის თქმა უნდა, შეიძლება შემოგვიერთდეს, მოემზადეთ, ჩვენ ავდგეთ და ჩვენ ვიმსჯელოთ. იქნება და ვინმე, ჯერ ესეთი ჩვენ შევქნათ რაღაც ცოდნა ამასთან მიმართულებით, სახალხო დიპლომატიის კუთხით იქნება რამის გაკეთება შევძლოთ და პლუს იქნება ვინმე ყური მოკრას რაიმე ჭკვიანურს ხელისუფლების მხრიდან და მე იმოქმედოს, ჩვენ ამის პრობლემა არ აგვაქვს. არ ვეჯინებით რაღაცა საავტორო უფლებებს, იდეებისა, თუ ის ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ გაკეთდება. ამ ონლაინ საფეხნოს შემოგთავაზებთ პირველ რიგში უსაფრთხოების და ჩვენი ქვეყნის მომავლის იმედზე და ყველას, ვინცაც ინტერესი აქვს ამ მიმართულებით, დაუკავშირდებით. თუმცა ონლაინ საფეხნოებს გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ეს იყოს ასპარეზი, რასაც ჩვენ ვერ ვხედავთ. ძალიან კარგად აქვს ნათქვამი ერთ-ერთ მეცნიერს, რომ თუ არ მოგწონს მედია, შენ იყავე მედია, გახდი შენ მედია. ანუ ამ ჩვენ არხზე, ჩვენ საშუალებებში გვექნება დისკუსია იმ თემებზე, რომელიც ჩვენ საზოგადოებას აწუხებს და რომელსაც სხვაგან თქვენ ვერ დაინახავთ. ამიტომ გვყავს ჩვენ ბევრი გამომწერი, არც ერთ ტელევიზიაზე ნაკლები მაყურებელი არ გვყავს, აგერ 125 ადამიანი მიყურებს კვირაშუა დღეს, ყველას მოგესალმებით. და ამ მეთოდსაც დაუხვეწავთ, აქ იქნება იმ მსჯელობა თემებზე, რომელიც ვინძლო და ვინმეს გამოადგეს, წაიყვანოს
ჩვენი ქვეყანა წინ. ამის თქმა მინდოდა ამ შუადღის ჩართვით დროებით ყველასკენ მშვიდობებით, მშვიდობიან კვირას გისურვებ და მომავალ შეხვედრამდე გიტყვი. ხანდის